იაბო ნახოთ, რამდენად არის პერსპექტივა, რომ ნაბიჯები გადმოდგას, რამდენად არის პერსპექტივა. ვკითხოთ ერთი წითელ და შავ ბრილიანტებს, აბავ ნახოთ, მისი ნაბიჯები, მოკლედ, რამდენად არის პერსპექტივა, რომ გადმოდგას ნაბიჯები თქვენკენ. აქ ჩანს ტუზის კვერთხები, სხვათაშორის დიდი სურვილია, დიდი სურვილი, რომ გადმოდგას ნაბიჯი საღამოს გზაზე. საღამოს გზაზე ჩანს თქვენი შეხვედრა. აი ნახეთ, დიდი სურვილი, ტუზის კვერთხები. რაღაცას მოიმიზეზებს, რომ საუბარი უნდა თქვენთან რაღაცა საქმესთან დაკავშირებით და ასე მოხდება თქვენი შეხვედრა და ამ ურთიერთობის გაგრძელება ან განახლება. აი ესეთი პასუხი იყო თქვენთვის. გისურვებთ ბედნიერებას, კარგად ყოფნას და სულ ასეთი ბედნიერი ყოფილიყავით. მომავალ შეხვედრამდე.